დეა, მითია თუ რეალობა, GPS სისტემა კომპანიებს მხოლოდ მძღოლების კონტროლისთვის და ზედამხედველობისთვის სჭირდებათ. მითია, კომპანია პირველ რიგში GPS სისტემით თანამშრომელთა უსაფრთხოებაზე ზრუნავს. მითია თუ რეალობა, GPS-ი მხოლოდ მანქანის ლოკაციას აჩვენებს. რა თქმა უნდა მითია. GPS-ი გაცილებით მეტს აკეთებს, რეალურად შენ შეგიძლია მიიღო ინფორმაცია საწვავზე, სიჩქარეზე, ამ მძღოლის მართვის სტილზე და სხვა მნიშვნელოვან დეტალებზე, რაც რეალურად დაგეხმარება თავიდან აიცილო ავარიები, საწვავის მოპარვის რისკი და მარშრუტების არასწორი დაგეგმა. ეს ყველაფერი კი ზრდის ეფექტურობასა და უსაფრთხოებას. მითია თუ რეალობა, GPS-ი საჭირო არ არის, როცა მძღოლებს ენდობი. მითია და გეტყვი რატომ. მხოლოდ ნდობაზე დაყრდნობით ვერ დაიცავ თქვენ ბიზნესს ხარჯების ზრდის, მოპარვისა და საწვავის გაფლანგვისაგან. ჩვენი მონიტორინგის სისტემა კი გაძლევთ სრულ ანალიტიკას, რათა მიიღოთ ზუსტი გადაწყვეტილებები, შეამციროთ ხარჯები და გაზარდოთ ეფექტურობა. მითია თუ რეალობა, GPS მონიტორინგის სისტემა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით მუშაობს. მითია. სისტემა მუშაობს ყველგან, სადაც სატელიტის სიგნალია, ანუ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მითია თუ რეალობა, რომ კასატრეიდი მხოლოდ GPS მონიტორინგის მომსახურებას თავაზობს მომხმარებლებს. ეს ყველაზე დიდი მითია, თუმცა დამატებითი ინფორმაციისთვის მოგვწარეთ ან დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე.